კატლეტის მიირთმევს ჩემი ბიჭი. მოკლედ, ჩაიც გავუმზადე მე. აქ კიდევ ორი ცალი მოვიტოვე. რატო აჩვენებს ესე მუქად არ ვიცი, არა, ძალიან დაბრაწული. აქ პური, ჩაი, კარაქი გავუმზადე, მაგრამ არც ერთი არ მოინდომა ვაჟბატონმა. რა ვერ გავიგე ხალხო, იცი, ეს ასე ხო არ უნდა. ასე უნდა ვითომ? იცი აბა. ასე არ დაიფარება საერთოდ. აი ასე. რა ჩავდებ? არ წაის? გააღებ შენ ამას, მიდი და. ნახე. ისე არა, უყურე? ასე მოკიდე ხელი და აი ეს თითი. აუ, ტკივა. რა გიყო აბა დე, თუ ვერ გახსენი? აი, არაფერი არ უნდა. აი. აი, მაგრად, აი, ჯერ ასე დააწვევი და მიდი აბა დედა. უყურე მე როგორც მიჭირავს ისე და იკავე. ესე, მაგრამ მოქაჩ. ტკივა. ღმერთო დიდებულო, რა გიყო აბა? თან ამას უჭირს მეორე მხარეს. შეჭამა. ამაში ჩაგიდებ. იმას. თუ გინდა შეჭამე და პეჩეს გიყიდი. წაიღე თეფში. სამი შეჭამა და ის ორიც მიიმატებს ეხა. დაიმატებს იმ ორსაც. ვერ ხსნის ამ lunch box თუ რაც არის. აი, ნაგავი გავიმზადე წასაღებად. მუხანი შემპირდა თითქოს გუშინ რომ მეო ნაგავს წავიღებო. იმიტომ რომ ქვემოდან აქეთ ამოიტანა ხალხო. მანქანას რო აკეთებდა, რაღაცები აქეთ ამოიტანა და აქ ჩამიყარა. ქურთუკიც მიდევს აქ გამზადებული ვარ. ამას ხმას ჩავუწევ. აი ესე და შევაერთებ საყენზე. ეს ჩაი არის. თუ დააყოვნა, კაი იქნება. გოდენ. აქ მეც გავიმზადე, რა თქმა უნდა, უშაქრო აბა დავცდი. თან ეს გრინფილდია, ძალიან მაინტერესებდა ამის გემო. ისეთივე არის თუ არა, როგორც მახსოვდა. ყველაზე მეტად შემეზარა ის, რომ გაზი უნდა დამესვა რა და ზემოთ ეს ისე შიშხინებს, ორთქლს რო არ უშვებს, ქვემოთ რო ესხმება, ზედში რო ირევა, მერე ძალიან შიშხინებს და მოკლედ არ ეტევა არსად. ქვაბი გინდა ჩაიდანი გინდა, რა ვიცი, რაც გინდა მედგას, ყველგან ყველაფერს უნდა მიეწუწოს. ესეც ასე ხო, ამას დავტენი, ტილო მივაფარე მერე. ამიღებ ამ ტილოს. ჩაიდანზე კი მიწუწულა. კაი, გადავწვენდ მე ამას ისე. არაფერი არ იქნება. თვარი.. რა არის? ჯიბეში ჩაიდე ხელი დე. მაინც და მაინც ეხა ვარ და ქარიც. მაგრამ უნდა შეეჩვიოს აბა ეგრე როგორ იქნება ეს ბავში. ღმერთო მართლა როგორი ქარია. დედას ვიცი, სიკალური. მოგესალმებით ძვირფასებო. მოვედი, გაჩეჩილი ვარ, ქარი აჩვენებენ საშინელი. მაღაზიაში ვიყავი, მოვიტანე პური. პურს არ ამოვიღებ, ბანანს ამოვიღებ მარტო. ბანანი მოვიტანე ისეთი დიდები, ექვსი ცალი, ანიკო დეიდას ამიყავი. ეს ოთხი პური. არ მექნება ჩასასვლელი. ეს მოვიტანე. თხილიანი გეგას უყვარს ძალიან. აი ესეთი მანდარინები მოვიტანე. კარგები ავაჩიენ. და გოდეს პეჩე გავატანე ერთი და ერთი დონატი და სულ არის 22 და 40 თეთრის. ვსო. ეხა გავაკეთებ მე ყავას. ჩემი მithმებთ ყავას ეხა და მოვალ მე. ძვირფასებო, მოგესალმებით. როგორა ხართ? წავიდა ლიკა. მე წამოვუმატებ, თორე შემცივდა. დღეს გაზი არ ექნებაო თქვენსო. პირველიდან ოთხამდე. ხო და ლიკამ ცხელ-ცხელი დავია ხალხო, მე ვერ დავლე და დავლე აგერ თქვენთან ერთად. ცოტა კი დავლიე, მაგრამ სხვა ვერ დავლიე. ესენი მქონდა. არ დავდებ, ცხიმიანში არ დავდებ. მანდარინი, ბანანი და ეს იყოს, ეს ჩაიები იყოს, კოვზები არ მინდა. ჩემ ბავშვებს სძინავთ ჯერჯერობით. მე მასწავლებელსაც დაველაპარაკე. გოდესთან დაკავშირებით. მათემატიკაში რომ რაღაც ისვებით მითითებული რაღაცები, მოკლედ მეც ვერ გავიგე და მასწავლებელს დაველაპარაკე, რომ სხვა რაღაცებზე კი ვამეცადინე, მაგრამ აი ეს მეც ვერ მივხვდი თქო რა. ხო და არაფერიაო, უნდა ხო იმეცადინოს მაინც დარჩეს. და მიხედავს. თანხა მისაცემი რომ მქონდა, მივეცი დღეს არ მართვე და გაგიჟდა მართლა. ძალიან ჯიუტი ყოფილა ჩემსავით. მაგრამ მაინც არ მევაჯობე. მაინც არ წამოვიღე. არა ხალხმა მერე რა გაუცდა სადღაც 10 დღე, მაგრამ მაინც ეგ არაფერია, იმიტომ რომ მიბარებული მყავს, მეცადინეობს და ასე რომ როგორ წამოვიღებდი უკან თანხას, არა, თან ცუდად მოვიქეცი დღეს ორშაბათი დღე არის. ვითომ და არ დამინახავეთ მეთქი დავიბინე, არ გამხსენებია ვიდეოკამერები რო იყო, მაგრამ გოდეს თანხას ვერ გავატანდი ძვირფასებო, იმიტომ რომ თქმაც არ იცის მაგალითად დედიკომ გამომატანა. არა მე არ გეტყვის, ესე დააგდებს თანხას მაგიდაზე და შეიძლება და მასწავლებელზეც არ მიეცა, ამიტომაც მერე ისეც არ მინდოდა გამოსვლოდა, რომ ვითომ ფული არ მიმიციასავით. მოკლედ ბავშვს არ ვენდე და მე ვერ ბინე, დირექტორი არ იყო, მაგრამ თუ ვიდეო თვალით მიყურებდნენ, ნახავდნენ და ბოდიში, არ მინდოდა ესე გამეკეთებინა, მაგრამ მომიწია. პარასკევ დღემდე ვერ დავილოდებოდი, იმიტომ რომ დღეს არის მგონი 23. სად არჩა ბიულეტენი? 23. 23 დეკემბერი. ნახეთ, ნახეთ. ვერ ვხედავ იქეთ ეხლა როგორ ჩანს. მოკლედ ესეთი. გადმოვჯექი აქეთ. მანდარინი. ნიდოს აქ, მაგრამ მაინც არ ჩანს. ანუ რა აზრი აქვს, რომ დავილაგო, როცა ყავასთან არაფერს არ ვატან. მაგიტო არ დავილაგე ძვირფასებო. აი. მოკლედ ესე. ეხა არის ისეთი ზუსტად მე რომ მიყვარს. სითბო და რამე არა. ვერ მიგეჩვი მე ხა ხო მოგატყუებთ ეხა და ფარისეველი ვიქნები, რომ აი გითხრათ ვაიმე როგორ მიყვარს უშაქრო ყავა და ასე შემდეგ. არა, მაინც ვიჯღანებ, იმიტომ რომ რა ვქნა, ცუდად მაინც ცუდად მხვდება პირში ეს უშაქრო ყავა. ხო, დღეს არა მიწონია დილით, მაგრამ მეშინია რომ ავიწონო და რაც დავარღვიე ის შემემჩნეს, ანუ 58 მაინც რო ვიყო, არ მინდა. ამიტომ არ ვიცი ავიწონები თუ არა დღეს. მაგრამ მე ვარ ზოგადად ძალიან ისეთი მოუთმენელი ადამიანი. ასე რომ, რავი ხალხო, ვერც იმას ვამბობ, რომ აი მივყვები ამ კოქტეილს, ვერ გეტყვით ვერაფერს, სიმართლე გითხრათ, დარწმუნებით. არ ვიცი. ისიც არ მინდა რომ ტყუილი გამომივიდეს, ისიც არ მინდა რომ ვერ შევასრულო და მოკლედ ესე გაჩუმებული ვარ, ჩუმად ვარ. თუ დავიკლებ, დავიკლებ, თუ არა და რაც არის ეგ არის. რაც არის ეგ არის. ისე სიმართლე გითხრათ, მაინტერესებს. მოკლედ არა. არა. 57 და 600. კიდევ კარგი. კიდევ კარგი. მაშინ დღეს თავისუფალი დღე მაქვს. ვერ მივაბამ დღეს კოქტეილის დღეს, აი რომ მომწონდა ძალიან და სულ რომ მინდოდა მართლა ბავშვებს გეფიცებით, მქონდა ის მომენტი, რომ კიდე მინდოდა ის კოქტეილი, კიდე მინდოდა, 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 ანუ ის ერთი არ მყოფნიდა და მინდოდა. უბრალოდ რო არ შეიძლებოდა და არ ვჭამდი. მაგრამ ეხლა ძალიან უჭირს წასვლა. ანუ ვერ ვჭამ ეხლა. რატო არ ვიცი. აი, კომენტარები არ მაქვს მე მგონი. თორე წავიკითხავდი, მაგრამ არა მაქვს ძველი კომენტარები. მექნება რაც ხანდარჩენილი უპასუხოები. 10 გამომწერი მომიმატა წუხელ. მხოლოდ და მხოლოდ და მადლობა კიდე იმ 10 ადამიანს. 10 ან 9. იმიტომ რომ ზოგჯერ 52 მყავდა, ზოგჯერ 51 და მოკლედ, ირინა გუდური, ადადუნა და გულებიო. დიდი მადლობა ირი. ლელუ გიოც გულები, მოგიკითხავ ლელუ, შორე რევიც გულები. შორე მოგიკითხავ შენც. გიხდება თათი გაშლილი თმაო, თათიან წერს. მოდით ესე დავდოთ. გაშლილიც ძალიან გიხდება, აჭრილი ლამაზია. ლამაზი ფორმა აქვსო ლელუ მწერს. გიხდება ძალიან ესე თმებიო. რავი, ზოგჯერ მომწონს და ზოგჯერ გითხარით, რომ მართლა არ მომწონს მეც. ეკა ნინიაშვილი მწერს გიხდებაო, ნინი ჩივაძე, როგორ ხარ თათიო? მაგარიაო, თან ამასაც იწერება. მადლობა ნინი. გიქთომ, გამარჯობა თათია, მართალი ხარ მშობელი. კაი, ამას არ წავიკითხავ, იყოს იქ, იმიტომ რომ სხვა თემა იყო და სხვა ვიდეოს ქვეშ არის და ამიტომ იყოს. ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ თათია. უღრმესი მადლობა თამარ ქვაცაბაია წერს ამას. სოფიო ზარგინავა, თათი როგორი საყვარლები ხართო, მადლობა სოფი. თათი როგორი თბილი და კარგი ადამიანი ხარ, უფალმა დაგლოცოთ და ბედნიერი გამყოფოთ მუდამო. უღრმესი მადლობა სოფი. ადადო და თათუო. ირი გვწერს, აქაც თათუ და გულებიო. ნონა. თათი ჭედავს YouTube, მაგრამ მაინც უყურე 2 საათის განმავლობაში ჭედავს ჩემთანო, ძალიან ცუდი ეგ ნონა. ნონაც მოსკოვშია მე მგონი. ხო და იქ გავიგე ესე რომ უჭირს YouTube-ს ძალიან. სხვა ყველა დაგულებულიც მაქვს. ახალი არაფერი არ არის ხალხო ჩემთან, მოიწვენე. დღეს ორშაბათი. ოუ, ხალხნო. YouTube-ზე ორშაბათობით გადის ერთი ფილმი, არ ვიცი მაგის სახელწოდება რა არის, თურქული არის სერიალი, როგორ დამთავრდება ეგეც არ ვიცი, მაგრამ არის რაღაც ნაწყვეტები, მომენტები, რომ ძალიან ძალიან ჩამეთრია თითქოს და მომწონს. გავაზიარე მე Facebook-ზე მაგის ერთი ვიდეო, იმიტომ რომ არ მეცალა და მინდოდა მეყურებინა და გავაზიარე, რომ მერე არ დამეკარგოს თქო და ჩემ გაზიარებულს მერე ვნახულობ და ვუყურებ, მაგიტო ვაზიარებ ხოლმე. და მაგარი ფილმია მოკლედ. იმედია რომ კაი დასასრული ექნება თურქულ სერიალებს იშვიათად რო ეს ქონდეს კარგი დასასრული და რაც არ მომწონს ეგ არის. რატომ აკეთებს რეჟისორი? რატო აკეთებს ვერ გამიგია ესე. კი, ნამდვილ ამბებს ზოგჯერ არა აქვთ კარგი დასასრული, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყვანოთ. რომ უფრო ნახვადი ყურებადი იყოს, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რა ვიცი, ჩემთვის ესე ჯობია. მე ესე უფრო მომწონს. იმიტომ რომ თუ ცუდად მთავრდება, მერე განვიცდით ძალიან. ანუ აქედან ძალიან მიჭირს მე მაგ ყველაფრის დავიწყება, აი ამის თქმა მინდა. მიყვარს ყველაფერი კარგად რომ მთავრდება. მაგრამ რო არ მთავრდება? დამაცადეთ. ფიზკულტურის მასწავლებელს უნდა მივწერო, რომ გოდი ძალიან არ დამიტვირთოს. იმიტომ რომ ყოფლიანდება ძვირფასებო და მერე ის აშრება. მივწერ ერთ წამ და მოვალ. მივწერე. მოკლედ ნახეთ ხალხო. კი მერიდება ძალიან მართლა და არ არის ეგ იმ ადამიანის პრობლემა ეხლა ჩემი შვილი თუ ვერ იცვლის ან არ იცვლის მანდ და სპორტის გაკვეთილზე რახან გაკვეთილი რო არის, რა თქმა უნდა, უნდა გააკეთოს ყველაფერი, რასაც ხვები. მაგრამ არ იცვლის, რომც ჩაუდო, ეხლა ნახეთ გოდერძი ისეთი მორცხვია, იქ ლიკას ეხლა ცოტათი რო შეეჩვია, მაგიტო თორე არ იცვლის, სოფლიანი მოდიოდა სახლში. და როგორია ეხლა ესეთ ქარში, კი მზემ გამოაჭყიტა, მაგრამ საშინლად ცივა. ქარია და გაუფლელი ბავშვი იქ მთელი დღე. ორამდე. სპორტი აქვს სადღაც ზუსტად არ ვიცი რომელი გაკვეთილია, მაგრამ იცათ გეტყვით ეხლა. აი. მესამე გაკვეთილზე აქვთ სპორტი და მესამე გაკვეთილიდან 2 საათამდე გაუფლიანებული ბავშვი, რა თქმა უნდა შეაშრება, აბა რა იქნებ. მე კი ვუთხარი გოდეს დედიკო არ გაუფლიანდე, ეცადე ასე მეთქი. კიო მითხრა ვითომ, მაგრამ ის არ ეტყვის მასწავლებელს, მე ხო ვიცი რა ტიპია. მაგიტო მივწერე. მოკლედ გამეხარდა 300 გრამის მეტი რო არ ვარ. მომატებული ძალიან გამეხარდა. წავედი ძვირფასებო ეხა მე. იმდენი გასარეცხები მაქვს, იმდენი. წუხე. გარეთ გავფინე და გავფინე თუ არა ეგრევე წარმოიდგინეთ წვიმა დაიწყო. ისევ მოხსნები და შიგნით გავფინე. თეთრეულები კი გამიშლე, მაგრამ ეხა ტანსაცმელები მაქვს აქ. მომწერა. კარგიო. მე მგონი იმ ლიმონიანმა ყავამ ბოლომდე რო დავლიე წუხელ კიდე ღამე, იმან მექნა ის, რომ არ მოვიმატე იმდენად. გუშინდელი დღე. ისე იყო, აი ორჯერ შევჭამე. ცუდად ეხა გადავსებული არ მქონდა ის პატარა თეფში, მაგრამ წიწიბურა იმით, სოუსით ერთხელ ლობიოსი მოვასხე, მეორედ ლეჩო. ძალიან მაგარი იყო, ძალიან მომეწონა. მოკლედ წავედი ეხა ძვირფასებო და გემშვიდობებით. ბედნიერ და მშვიდობიან დილას გისურვებთ ყველას. დღევით აბა, მომავალ ვიდეომდე თუ შევძელი მოვალ, თუ არა და მერე რავი. ღამე მაინც შევეცდები, რომ ლაივი ჩავრთო. მოკლედ ნახოთ და რავი. დროებით..